ძირფასო რადიო მსვენელებო, ჩვენ დაუბრუნდით ისე რაღაცა ენა გაწაფულები თუ რაღაც აჩქარებულები, გულანთებულები, ვინც ახლა შემოგვიერთდით, არ ვიცი, ბევრი დაკარგეთ სავარაუდოდ, მაგრამ არ იდარდოთ, ახლა შეგიძლიათ რომ დარჩეთ FM-ს 509-ზე, ან უბრალოდ რადიო იმედის Facebook გვერდზე ლაივს ადევნოთ თვალყური, სადაც მოგესალმებით მე და ჩემი არაჩვეულებრივი მარიამ როინიშვილი, ნამდვილი კაშკაშა და ნამდვილი ციმციმა გოგო, ასევე პორტალებზე იმედი G და My Video G გვიყუროთ მაქტის 53 არხზეც და ბევრი ვისაუბრეთ, ძალიან ძალიან ბევრი, და შენს მრავალ პროფილურ მუსიკალურ მიმდინარეობებსაც შევეხეთ, სადაც თავი მოგისინჯავს და არაჩვეულებრივ წარმოგიჩენია ასევე თავი. და ერთ-ერთი ბოლო გამოწვევა, რომელსაც რა თქმა უნდა დეტალებში არ ჩაგეძიები, რადგან ჯერ არსადგისაუბრია, თუმცა შენი და მიუზიკლის დამოკიდებულებაზე მესაუბრე, როგორია, მოგწონს ეს ჟანრი? ვიცი რომ ახლა უნდა მოსინჯო უკვე სცენაზე თავი. კი. ხო, მიუზიკლი ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული, კი არა? ანუ აი ძამინდა მეც მოსინჯო, აი მგონია რომ უნდა მოსინჯო ერთ-ერთი მათგანი ხარ, ვინც აუცილებლად უნდა მოსინჯო. კი, ნამდვილად. არც ის მაგაზე დაფიქრება, იმიტომ ხო, იმიტომ რომ ნუ აქ არის თან ცეკვა, თან თამაში ამ შემთხვევაში, და რატო ვუსვა მამას ხალხს, არასოდეს არ მithkoms ეს სცენაზე სიტყვა. ანუ ну, მოგეხსენება რომ мама ჩემი უი არ მომეხსენება არც შენი ძმის გავლენა ამ შემთხვევაში, ну, ჩემი ძმის თავის თავად. ამ შემთხვევაში ჩემზე, იცი როგორ იყო, სულ ვუფრთხოდი და არ მინდოდა და არასდროს რომ სცენაზე სიტყვა მეთქვა. იმიტომ რომ ფიქრობდი რომ ამას კიდევ სხვა სიმართლე ჭირდება, რაც მე არ ვიცი. და არ მიყვარს ესე დილეტანტურად რაღაცეების კეთება, როდესაც ამას კიდევ პროფესიონალიზმს ვარქმევთ ჩვენ, რომ ჩვენ ამას პროფესიონალურად ვაკეთებთ და მირჩევნია რომ გავიარო კონსულტაცია, ვისწავლო ის რაღაც და შემდეგ წავსდგე. ამ შემთხვევაში კი დღეს ზუსტად ის პერიოდია და ის ეტაპია ჩემ ცხოვრებაში, შედესაც მიუხედავად იმისა, რომ მე მქონია პატარა გამოცდილება და ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო ჩხიკთა ქორწილში მონაწილეობის მიღება, მიუზიკლი ჩხიკთა ქორწილი, მაგრამ ეხლა რა მიუზიკლზეც მუშაობ, არ ჯერ არ დავასახელე. კი, ვიცი რომ აბსოლუტურად განსხვავებული სპეციფიკა აქვს მაინც, იმიტომ რომ ნუ აქ არის სიტყვა, აქ არის სიმღერა და აქ არის ცეკვა სამივე ერთად, და ძალიან წუხარ რომ საქართველოში ძალიან ცოტა მუსიკალი იდგმება მართლა, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ჯერს ერთი ურთულესი ჟანრია, მეორე ვფიქრობ ის რომ ჩვენ ყავს ისეთი მომღერლები და მსახიობები, ვინც ამას და ამ სირთულეს დაძლევენ, და ვფიქრობ რომ სმენელი ყავს. სმენელი ნამდვილად ყავს მოთხოვნადობაზე, აქ არ არის მგონი საუბარი. უბრალოდ რა სირთულესთან გვაქვს საქმე? არ ვიცი, ცოტა მოგვეძებნება, არ წერენ მიუზიკლები, ცოტა გვაქვს მგონი. ვფიქრობ რომ ხო, პირველ რიგში ცოტა. პირველ რიგში ამის ისე არის ნაკლებობა. ნამდვილად გვაქვს. შემდეგ ალბათ რაღაც კიდე ზედმეტ, ალბათ ეს არის ძალიან დიდ ბიუჯეტთან დაკავშირებული და ბევრი, ალბათ ბევრი პრობლემაა, მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ დიდი მონდომებით და რწმენით პირველ რიგში გამოვა, იმიტომ რომ მე ხა ისეთ ადამიანებთან მომიწია, ასე ვთქვათ, მუშაობა, აღფრთოვანებული ვარ თითოეული მათგანით. ესენი არიან სტუდენტებიც, ესენი არიან უკვე პროფესიონალი მსახიობები თუ მომღერლები ან მოცეკვავეები და მოცეკვავეები თავისთავად. Ну, აი ეს არის ერთი დიდი სიამოვნება, ერთი დიდი გუნდი, სადაც ძალიან ბევრ რაღაცას ვსწავლობ. ძალიან ბევრ რაღაცას ვსწავლობ და თუნდაც ქირურგიას ხო არ გასწავლიანი ხო? აი სალომემ დაიწყო უკვე მოქმედება ჩვენ. დაგიმახსოვრებ, სალომე, დიდი მადლობა. კიდე გაგეკნება სხვა რაღაცებს და სამახსოვრებელი და ერთად ამომადინე ყელში. არასოდეს. ასე ხო, ძალიან საინტერესო ეტაპია ჩემს ცხოვრებაში ნამდვილად და მადლიერი ვარ. ეს ალბათ ძალიან დიდ პერიოდს არ მოიცავს, რადგან უკვე რეპეტიციები დაწყებულია და რაღაც ფორმამდე მისულია. სავარაუდოდ ალბათ უკვე მაისის თვეში. მართლა ხო? შეიძლება რომ ვიხილოთ. იცი რა, მე მგონი ძალიან ცოტა დრო კიდე დაგვრჩა ჩვენ და კითხავ თუ ოდესმე გიცდია რომ სიმღერა დაგეწერა. არასდროს. რატო?
არასდროს მსგავსი. იქნება ეგეც გამოგდის. არა, რას მეუბნები. არასოდეს მსგავსი მუზა ჩემს თავში არ მოფრენილა. არც სურვილი მქონია. მე მხოლოდ მაინც დავჯერდები შემსრულებლობას ამ შემთხვევაში, სადაც ასევე შემიძლია რომ რაღაცნაირად დავეხმარო და დამეხმაროს კომპოზიტორი. მეტი ნამდვილად ვერ მივცემ საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ თუ მოვიდა ახავარ, მაგრამ არ მგონია რომ ხო და იცი რა საშინელება მიწები არ მოძღებს რაღაც საშინელება ჩავიდინე, იმიტომ რომ რაღაც ისეთ ხასიათზე ვიყავი, ჩემი მეგობრის რაღაც პრობლემას ისე შევყევი და ისე ცუდი რაღაცები წარმოვიდგინე ამ ჩემს მეგობარზე. გიჟივით ამიბარდა ტირილი, ამ ტირილში უკვე მე მგონი მოვკალიეს ჩემი მეგობარი თუ რა ვქენი, არ ვიცი და შემომეწერა. აი, მართლა. ოღონდანო არ ვიცი, ამას საერთოდ ოდესმე თუ გაჩვენება, ალბათ იარაღით რო დამადგე, მაინც არა, იმიტომ რომ არ ვიცი, მას მე არც მომისმენია რა, რა ვქენი, იმიტომ რომ აი ამ ემოციურ ფონზე წარმოვიდგინე რანაირად უნდა, ნუ ალბათ რაღაც მაგიტომაც. რანაირად კი არა, ზუსტად აი ამ უდიდესმა ემოციამ. აი ეს ადამიანი ცოცხალია, რატო მოვკალი, რატო წარმოდგენაში და რატო დაწერე წარმოდგენა. ხო, ეგ არის ძალიან დიდი ფანტაზია გვაქვს ჩვენ. ასე რომ ეს ფანტაზია ცოტა ხან ამ შემთხვევაში შეიძლება აბსოლუტურად არასწორად ჟღერს, მაგრამ ფანტაზია წარმოსახვა. რა თქმა უნდა, ხო, ეს არის წარმოსახვის უნარი, რაც ბადებს ისეთ რაღაცებს, რაც შეიძლება არახელოვან ადამიანს არ ქონდეს. ხო, ეს არის ხელოვნება, წარმოსახვა ხელოვნება. ამიტომ დაგაწერინა ის მოგიტანა ძალიან დიდი ემოცია, ძალიან დიდი ტკივილი, რამაც რა თქმა უნდა გააჩინა. სათქმელი გაგიჩინა. აი ძალიან მნიშვნელოვანი რა არის. ხო, სათქმელი გამიჩინა. სათქმელი გაგიჩინა, სათქმელი ქონდა და მე არ ვფიქრობ რომ ეტაპზე რომ სათქმელი მქონდეს ალბათ, რამე მე მაინც შეგირდათ მირჩენი ამ შემთხვევაში და ვშე. მე ვფიქრობ რომ და ჩემი სათქმელი რაც შენს გითქვამ სიმღერაში ვთქვა. თუმცა ძალიან საინტერესო რაღაც ჩაგიდენია და უცნობლად გაიძულებ რომ მომასმენია. არა, არ ვიცი რა რამდენად რამეს გავს ეს ყველაფერი ჩემი მდგომარეობიდან ან კიდე იმ სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მომენტი დავიჭირე, რომ ამის შესაძლებლობა ვიპოვე ჩემს თავში. ნუ ძალიან საინტერესო მომენტი დაგიჭერია სალომე. ძალიან და მე მგონია რომ არც უნდა გაუშვა მაგას ხელი. აი ვნახოთ რა იქნება ყოველ შემთხვევაში. ის ნამდვილად ვიცი რომ ეს ის საქმეა რომელიც ალბათ მომდევნო 50 წლის მანძილზე ყველაზე კარგად გამომივა. ამაზე კარგად მე ქირურგობა არ გამომივა მარიამ და შე თუ გამოგივა როგორ გამოგივა ქირურგობა მაგას კითხვის ნიშნის ქვეშ დავდოთ, მაგრამ ძალიან სწორად რო გაქვს ის პროფესია არჩეული სადაც ხარ, მაგაში მე დარწმუნებული კი არა, არ ვიცი 1000%. მიყვარხარ ჩემი უსაყვარლესი კოლეგა, მეგობარი და ადამიანი ხარ, მინდა რომ ძალიან მიყვარხარ და დიდი მადლობა. უდიდესი წარმატება გისურვო, ნამდვილად სასიამოვნო გავატარე შენთან ერთად ეს დრო. ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაული შეგვიძლია პრინციპში, რომ ალბათ ცოტა წინსწრებით ჩვენს მსმენელებს მივულოცოთ და აქვე დავემშვიდობოთ შენი კიდევ ერთი, კიდევ არ დავიღლები რა ვთქვა, ანგელოზის ხმიანი საგალობელით და დავუტოვოთ ჩვენს მსმენელებს ეს საგალობელი შენი შესრულებით. მარიამ, უდიდესი მადლობა და ჩვენ ყოველთვის მეყო და ჩვენ ყოველთვის ვსადვართ, რომ თუ კი რაიმე შენს ცხოვრებაში მნიშვნელოვანი იქნება, გიმასპინძლოთ და ეთერის საშუალებით გულისხმობ, აქ იყო ჩვენთან ერთად. მადლობა. დიდი პატივია ყოველთვის ჩემი თქვენთან ერთად ყოფნა ჩემთვის. დიდი მადლობა. გიტოვებთ მარიამ როინიშვილს.